Sağlıs xilone bat kceuli sanahaoba da misi udidebulesoba. Mağurebeli. Zarmateba da zarumatebloba. Obyekturi shepaseba da samartliani kritika. Kruşe. Teatrze uzdomot shegvarebuli adamianebi. Scenaze da scenis migma. Avas scena. Nika Tsulukidzestan ertad. Radio Imetze. Sağamı mşvidobit, zirpaso, radio msmenelebo, dğes samşabati sağamua da radio metis eterşi et gadis gadatsema avansena, çün sobrot teatrze, da araperze teatris garda, da sanam çün gadatsemis meore natsilşi şemogvertebudin azerbaycanuli teatris zarmumadgenlebi, svada sva kveqnis, kveqanashi moqvatsem sakhiobebi, turketidan, azerbaycanidan da sakartvelodan da visaubrevdet im koprodukciaze, romelsats amzadebs. Es teatri me minda patara istoriya mogiqvet kartuli teatris ert-ert periodidan es ari aghdgenili kartuli teatri rodesats 1869 წელს ილია ჭავჭავაძეს მისცეს ნება და მის თანამოაზრეებს რომ საქართველოში აღედგინათ თეატრი და იმდროინდელი თეატრი გაიხსნა ბარბარე ჯორჯაძის პიესით რას ვეძებდი და რა ვიპოვე ძალიან დიდი წვალება დაჭირდა ილია ჭავჭავაძეს და მის თანამოაზრეებს რომ თეატრის ფუნქციონირება გაემართლებინათ იმ პერიოდში გამოცხადებული იყო ქართული ენა არასავალდებულო ენად დადგენილებაც კი მიიღეს და ეწერა დადგენილებაში ქართული აიგზალოს ქართულად ლაპარაკი სადაც არის ორი ან მეტი ადამიანი. ესე იგი, ორ ადამიანს რო ერთმანეთში ქართულად ესაუბრეს, უკვე აკრძალული იყო მარტო უნდა დალაპარაკებოდეს შენს თავს, ამის უფლებას იძლეოდა იმ პერიოდის ცენზურა. თუმცა ხა ილია ჭავჭავაძემ ამის გამოსავალიც მოძებნა, მან მეფე ლირი ცოცხალი სურათების სახით წარმოადგინა და თვითონვე თამაშობდა ლირის როლს, შეკერეს ბიაზის ოთახი. და ამ ბიაზის ოთახში დასვეს მოკარნახე და რა მოქმედებაც მუნჯურად რასაკვირველია პანტომიმაში ხდებოდა სცენაზე იმის ადეკვატურ ტექსტს კითხულობდა მოკარნახე ბიაზის ოთახში რომლის ხმაც რასაკვირველია გამოდიოდა მაყურებლამდე და როდესაც შემოვარდა ჟანდარმერია და მათ იკითხეს რომ რატო არ ღვევდნენ ისინი კანონს და რატო ისმოდა ქართული ილია მიუგო მათ რომ ჩვენო იქწერია ორი ან მეტი ადამიანი და ეს ადამიანი თავისთვის ზის და კითხულობს ამიტომ ჩვენ კანონი არ დაგვირღვევიაო 1878 წელს საქართველოს შემოერთა აჯარისტანის 300-წლიანი განშორების შემდეგ სამართლიანობა აღსდგა და დავიბრუნეთ აჭარა და უკვე იქ მიდიოდნენ ბრიგადები შემდგომ უკვე შალვა დადიანიც ალექსანდრე ყარბუზბეგი სხვადასხვა წერლები თუ თეატრალური მოღვაწეები ჩაუდგებოდნენ ამ ბრიგადებს სათავეში და ქართული სიტყვის პოპულარიზაციას ეწეოდნენ იქ სადაც უკვე ქართული აღარ ახსოვდათ მე მინდა ამ ოთხ მსახიობზეც გითხრათ რომელიც გამოკვეთილი ლიდერები იყვნენ იმ პერიოდის ქართული თეატრის ეს იყო მაკო საფაროვა ვასო აბაშიძე ლადო მესხიშვილი და ნატო გაბუმია ოთხი გამორჩეული მსახიობი გამორჩეული ამპლუის მქონე ვასობაშიძე იყო ლიდერი პირველი სახალხო არტისტი იყო კომედიური ჟანრის როლის შემსრულებელი და იმ პერიოდში ჰონორარი კომედიური ჟანრის როლის შემსრულებელს უფრო მეტი ქონდა რადგან ითვლებოდა რომ აყურების გაცინება უფრო ადვილი იყო ვიდრე უფრო რთული იყო ვიდრე ატირება და ფულის საშორნელად ერთხელ ვასობაშიძეს მუხრან ბატონთანაც კი მოუწია ჩასვლა მუხრანში და სთხოვა რომ თეატრისათვის გარკვეული სახსრები გამოიყო და მუხრან ბატონმა უთხრა შენ ის კაცი არა ხარო ხალხს რო აცინებო მიდი ერთი შეხტი შეითამაშე გამაცინე და ფულს მოგცემო იძულებული იყო ეს შეურაცხყოფა წაეტანა ვასო აბაშიძეს და ამის სანაცვლოდ მან მიიღო ფული ნატო გაბუნია ნატო გაბუნია იყო უმშვენიერესი ქალი იმ პერიოდისა და მისთვის იწერებოდა პიესები აკაკი წერეთელმა ერთ ღამეში დაწერა კინტო ილია ჭავჭავაძეს განსაკუთრებულად უყვარდა ნატო გაბუნია გრიგოლ ორბელიანის სიკვდილის წინ რო კითხეს რა გინდა მან თქვა რომ არაფერი ნატო გაბუნია მომიყვანეთ და დაირაზე დაუკრასო თუმცა ნატო გაბუნიას მისმა მეუღლემ აქსენტი ცაგარელმა მიუძღვნა პიესა ხანუმა და სწორედ ამ სპექტაკლის შესრულების დროს ციება შეეყარა აგვისტოში ხავერდის ტანსამუსი ეცვა და გაცივდა და მალევე გარდაიცვალა. ასევე ტრაგიკულად დაასრულა შემოქმედებითი მოღვაწეობა ლადო მესხიშვილმა კაშილერის ყაჩაღებში ისაც კარლ მორსა და ფრანც მორსის ცნობილ მიზანსცენა იყო რასაც თავს იკლავდა ლადო მესხიშვილი თოკი უნდა
ჩამოეკიდა და თოკში გაყობდა ყულში თავს თოკი ეკიდებოდა და შუქი ქრებოდა და თოკი წყდებოდა შუქი ჩაქრა მაგრამ თოკი არ გაწყდა და ლადო მესხიშვილი სიცოცხლე გადაურჩინეს თუმცა ხმა დაკარგა იქ მოიწრო ერთ-ერთმა თავადიშვილმა ქალბატონმა ქუდი და ჩაყარა ამ ქუჩი ფული გადასაქვენზე მჯდომ ქალბატონს 100-100 და მთელ პარტერში მოგროვდა ფული რათა ლადო მესხიშვილისათვის ხმა აღედგინა თუმცა გაუშვეს ის იტალიაში სამკურნალოდ მაგრამ ლადო მესხიშვილს ხმა ვერ აღუდგინეს მაკო საფაროვას რაც შეეხება მაკო საფაროვა სმენა დაკარგა და ტუჩი ჟესტიკულაციით იმახსოვრებდა პარტნიორის რეპლიკას და ასე ესაუბრებოდა მსახიობებს სცენაზე და 1940 წლამდე თითქმის მთელი 30 წელი მას მოუწია სმენა დაქვეითებულ სცენაზე გამოსვლა მოკლედ ძალიან ძლიერი თაობა იყო ეს ქართული თეატრისა რომელიც ანსამბლური თეატრის საფუძვლები სწორედ აქედან იწყება ქართული თეატრის განვითარების და შემდეგ უკვე მოხდა ის აღორძინება როდესაც უკვე ქართულ თეატრში მოვიდა ისეთი ორი დიდი სახელი და გვარი როგორებიც იყვნენ კოტე მარჯანიშვილი და სანდრო ახმეტელი სანდრო ახმეტელი და კოტე მარჯანიშვილი მე ამ პერიოდის ქართულ თეატრზე ოდნავ მოგვიანებით შემდეგ გადაცემაში გავაგრძელებ საუბარს მანამდე კი რეკლამას დაუთმოთ დრო და რეკლამის შემდეგ უკვე სტუმრებთან ერთად აგიბრუნდებით და გველოდეთ ავასცენა ნიკა წულუკიძესთან ერთად რადიო იმედზე დაგიბრუნდით ისე ძვირფასო რადიო მსმენელებო რადიო იმედი აგრძელებს მუშაობას და როგორც უკვე შეგვიყვირდით აზერბაიჯანულ თეატრში მზადდება ძალიან მნიშვნელოვანი პრემიერა კოპროდუქციისთვის ემზადება თეატრი და ქალბატონი ლაურა რეხვიაშვილი ბატონი ვარლან ნიკოლაძე ქალბატონი ლეილა ალიევა და კიდევ ერთი კასუმოვა უკაცრავად და ბატონ ვარლან მსთხოვრო წარგვიდგინოს დანარჩენი სტუმრები და დავიწყოთ საუბარი იმიტომ რომ ძალიან ცოტა დრო დაგვრჩა ბატონ ვარლან რა პრემიერა მზადდება და როდის უნდა ელოდოს საზოგადოება სპექტაკლის თავს? პირველი ჩვენი პრემიერა ოქტომბრის ბოლოს, ეს იქნება დარისპანის გასაჭირი, ჩვენი ქართული ცნობილი დავით კლდიაშვილის პიესა, სადაც დარისპანის როლს ითამაშებს თურქი მსახიობი, ჩვენს მიერ მოწვეული ნეჯათი ზენგინი. Da sadece da itamaşıp Türkullah tratkmanında da sadece Martas Ros itamaşıp çöni Valas bir savarayla da Zalengar Gatsnobili çöni Laura Refiyeşvili ikleba Marta es itamaşıp Kartulat da eğer biz bir de bir zi sekla Leyla Kasumova çöni Ertetti Zalen çöni erde Argi Psafiyobi Romeli itamaşıp Pelagia Soğun Azerbaycanlılar Ayın Samen Esetilamazi da Akhalgazdam Psafiyobi Leyla'sı kvalıferi şevuzluya, şevuzluya uçup gaxdes orası çizliste, gaxdes eksiyan, şüyleyen, çizkramet çizliste çizki. Kalbatonu Laura, ay namdın tu, sa interes sua, uçko organizm şey ase rutko, sua teatrşi, sua sevneze, samenaze tamashi, nay procesi rogori. Madloba mutsavistis da imis tisro dagitmet dro. Გვესაუბრა ამ პროექტის შესახებ ბატონო ნიკა. ჩემთვის მართლა საინტერესო რაღაცა ხდება, იმიტომ რომ ჩემს ცხოვრებაში პირველი შემთხვევა, როდესაც ხებულობ მონაწილეობას ასეთ უცნაურ და ნამდვილად საინტერესო პროექტში. გამომდინარე იქიდან, რომ ეხა თეატრი ვინ და ძალიან კარგად იცის ნიკა წულუკიძემ, რომ ცოცხალი სიტყვა და ენა მთავარი, ხო? ქმედებასთან ერთად სცენაზე და როდესაც უცხო ენოვან ანუ ამ შემთხვევაში აზერბაიჯანულ მსახიობებთან ეთნიკურად და აგერ თურქეთის წარმომადგენელი ცნობილი მსახიობი თურქულ ენაზე. ესე იგი, მე ვთამაშობ ქართულად, ქალბატონი ლეილა და აზერბაიჯანის თეატრის მსახიობები აზერბაიჯანულად და ბატონი ნეჯეთი თურქულად. ეხა ეს რო გავიგე თავიდან, სამკუთხედი შეიკრა, ხო და ეხა მართლა ვიყავი რაღაცა ესე დაბნეული, ცოტა შეშინებული და ცოტა დაკომპლექსებული. იმიტომ რომ ჩემს ცხოვრებაში ეს არ მომხდარა, ხო? და მინდა გითხრათ, რომ ხა ჩემთვის დარისპანის გასაჭირი, ისე როგორც ყველა ნორმალური ქართველისთვის და განსაკუთრებით მსახიობებისთვის და რეჟისორებისთვის, ხა იქ ვინ რას თამაშობს, ვინ რას ლაპარაკობს, როდის უნდა გაჩერდეს, როდის უნდა დაიწყოს ეპირათვიცი. მაგრამ წარმოგიდგენია, დავითვალე 92 რეპლიკა მაქვს დასამახსოვრებელი. ეს აზერბაიჯანულად და თურქულად. ის მეშინოდა რასაკვირველია, მაგრამ ისეთი უცნაური რამ არ რეპეტიცია და თვითონ ეს საქმე
დავძლიე. და თვითონ ლაურა რეხვიაშვილი შესაძლებლობები. ხო, წარმო ეს 92 რეპლიკა, უკვე ზეპირად ვიცი. ეს რეპლიკები და ვცდილობ რაღაცა ტექსტებით, ანუ ეს რეჟისორის შემოთავაზება რომ აზერბაიჯანულად დაიწყო თამაში. აი ამ სიურპრიზებზე და კიდე თურქ სტუმართან ერთად ჩვენ რეკლამა მის შემდეგ გავაგრძელოთ საუბარი. სულ მალე დაგიბრუნდებით, დაგველოდეთ. Avas Sena, Nikat Zulukidze'den ertan, Radyo İmetze. Tagi Brundi, Tisa Zülpaso, Radyo Msmenelebo, Çalyan İset, İnternasyonel Uriya, Çoyen Trevandeli Studia, Kalbatoni Laura Rekhoşuli, Batoni Varlam Nikolace, Azerbaycanul Teatri Sahiobi Leyla Kasumovata, Turketis Trabzonis Teatri Samkhatro Khemzvaneli, Necati Zengini Gakhot, Çoyeni. Stomari Romevic, Oelani Erta Tamashoben Kıldiyashvili, Darispanis Kasacirsi, Meminda Çoyen Stomars, Bazon Necati'n Sukitxo Şemdegini, Şekitxo, Necati'n Beytu, İçnobdit, ქართულ თეატრს და რამდენად საინტერესოა თქვენთვის ესეთ კოპროდუქციაში მონაწილეობის მიღება. გისვეთ. Biz Varlam Lali Nikoladze ile 1993 yılında Trabzon'da Trabzon Sanat Tiyatrosu'nu kurduk. Birlikte çalıştık ve bu tiyatro 24 yıldır yaşıyor. Bu 24 yıl içerisinde ben Gürcü kültürünü çok yakından tanıdım ve 4 tane Gürcü oyunu Trabzon'da sahneledik. Ანუ 1993 წელს მე და ბატონი ვარლამი ტრაბზონში დავარსეთ თეატრი. 24 წელი ეს თეატრი ფუნქციონირებს და ბევრი რამ გვაქვს გაკეთებული და ამავე დროს 4 ქართული სპექტაკლია დადგმული ჩვენს თეატრში. რა სპექტაკლები იყო ეს თუ შეიძლება? Hangi gösteriler oynandı? Gürcü gösterileri. İlk olarak ilk oyunumuz işte bu oyun Darispanis Kasacıri. Burada Darispanis Kasacıri. Ben Darispan Karsidze rolünde oynamıştım. Darispan Karsidze rolü gahlavdit me. Şimdi burada aynı rolü yorumlamaya çalışacağım. Sonra yine David Kildiyashvili'nin Ube Duleba Bela. David Kildiyashvili'nin Ube Duleba onu oynadık. Daha sonra Şalva Dadiyan'ın Guşin Delni, Dünküler. Mere Otya Yoselyani'nin iş işten geçmeden Sanam Urumi Gadam ve orada da Agabo rolünü oynadım. Tüm bu oyunlarda hepsinde başrol oynadım ama Darispan rolü ve Agabo rolü benim tiyatro hayatımda çok önemlidir. Ati ერთად ამ ყველა სპექტაკლებში თავარი როლები მქონდა. Სათაურის როლები და რამედნიერება რომ თურქ მაყურებელისთვის ხელმისაწვდომი იყო ისეთი კლასიკოსები ქართული დრამატურგისა როგორც არის კლდიაშვილი, შალვა დადიანი, ოტია ელენა სხვა. თქვენ მინდა ქალბატონ ლეილა კითხოთ თქვენთვის რამდენად საინტერესოა და ზოგადად აზერბაიჯანულ თეატრში ახალი ცხოვრება დაიწყო, ახალი რაღაცა ენერგიით იწყებთ რეპერტუარს და აი ამ პროცესზეც რო თქვა თორედეს ეს. Ну, პირველ რიგში დიდი მადლობა მოწვევისათვის. Ну, მოგეხსენებათ, რომ ჩვენს თეატრში ძალიან დიდი ცვლილებები ხდება. Ამ ცვლილებების მიზეზი გახლავთ ბატონი ვარლამ ნიკოლაძე. Ეს დაინიშნა ჩვენთან სამხატვრო ხელმძღვანელად და რამოდენიმე თვის განმავლობაში მან ისეთი რამ გააკეთა, რაც წლების განმავლობაში ჩვენ თეატრს კი არ სჭირდებოდა, არამედ სწურდა. Მე შემიძლია ეს თამამად ვთქვა, იმიტომ რომ 12 წელია მუშაობ მე იმ თეატრში და სმართველი ვარ და მსახიობი ვარ, ვიცი ყველა პრობლემა იმ თეატრის და შესაბამისად ბატონი ვარლამის მოსვლით იქ მოხდა ცვლილებები, ну, ყველანაირი ცვლილებები მოხდა, მაგრამ პირველ რიგში ის რომ ბატონი ვარლამი ფლობს ენას, რაც ჩვენთვის იყო ძალიან დიდი მნიშვნელოვანი ჩვენი თეატრისთვის, ანუ არაჩვეულებრივად ფლობს თურქულ ენას და უკვე თავისუფლად ესმის აზერბაიჯანულით, ну, ეს იყო ძალიან დიდი ნიუანსი ჩვენი თეატრისთვის. თვითონ ამ სპექტაკლზეც რო ვზანოთ, აი რა, ამ სპექტაკლზე აზერბაიჯანულ და ქართულ მაყურებელს. Ну, ჩვენ ძალიან ისე ემზადებით, ანუ ორი თვეა, ორი თვე ნახევარია ემზადებით, ოქტომბერში გვექნება პრემიერა.
კარიერა სპექტაკლის, როგორც მოგახსენათ, მე ვარ პელაგის როლში, იმედია გავართმევ თავს. ქალბატონ, ну ჩვენი თეატრი ყოველთვის ძალიან მოკლედ ვიტყვი, ყოველთვის გამოირჩეოდა ტოლერანტობით. ანუ ადრეც ახუნდოვის სახელობის თეატრი რო იყოს, ეხა იყო, ეხა არის ეიდარ ალიევის სახელობის, ადრეც კი სხვადასხვა ერის წარმომადგენლები იღებდნენ მონაწილეობას ჩვენ თეატრში და დღესაც ჩვენმა თეატრმა აი ეს ღირებულებები შეინარჩუნა და აი ქალბატონი ლაურა რეხვიაშვილი, ბატონი ნეჯათი, ჩვენ ქართველი, რუსი, სხვადასხვა ერის წარმომადგენლები ყოველთვის ერთობლივად აი ესე მუშაობდით და დღესაც იგივე სიტუაციაა და მე ძალიან დიდი მადლობა მინდა აქტიორობისთვის და მხარდაჭერისთვის ქალბატონ ლაურას გადაუხადო, დიდი მადლობა ბატონ ნეჯათს გადაუხადო და ბატონ ვარლამს, რომელიც არის გენიალური ადამიანი. არის არაჩვეულებრივი პიროვნება იმ ხრივ, რომ ძალიან დიდი იდეების და ფანტაზიის მქონე ადამიანია და შემოქმედებითი განძია. ხა იდეებზე მინდა მკითხო ბატონ ვარლამ. ოქტომბერში იქნება პრემიერა. მე როგორც კიდე არაერთ სიურპრიზი ელოდება საზოგადოებას აზერბაიჯანული თეატრის. სიურპრიზი არის, რამდენად სიურპრიზი იქნება თუ ახლა მე ვიტყვი რა იქნება. მაგრამ ხარს კაცო ახლა ხომ ეს. მე გეტყვით ერთ რამეს, რომ ახლა ოქტომბრის ბოლოს იქნება დარისპანის გასაჭირის პრემიერა, მერე ნოემბრის ბოლოს იქნება ჩემი ესეთი მოტანილი აქ ქართულად თარგმნილი, ქართულად მეთქი აზერბაიჯანულად ბეჰიჩ აქ არის ესეთი თურქული დრამატურგი, შესანიშნავი კაცი, ბიჭი, ძალიან გონება მოხვილი და კარგი დრამატურგი, მისი პიესა, რომელსაც სახელად თქვია შენობა და რომელიც ზედ მიწევნით აი ათიანში უკთხავს შენი შენობის პრობლემებს, არა მარტო შენობის, შეიძლება იქ მთელი საქართველოს იგულისხმო. ამის მერე იმაში, რა ქვიან, დეკემბერში მესამე პრემიერას მივაყოლებთ. მესამე პრემიერა იქნება ერთ საბავშვო სპექტაკლი, რომელიც აუცილებელია ყველა თეატრისათვის, ბავშვებისათვის სპეციალურად. და მერე მთელი ამ პროცესის განმავლობაში პარალელურად ვამზადებ ცნობილი ყველასათვის საყვარელი აზერბაიჯანელი კომპოზიტორის უზეირ ჰაჯიბეკოვის არშინ მალ ალანს ყოვონთ. ეს იქნება მოდერნიზებული ვერსია პირველ რიგში როგორც მუსიკალური თვალსაზრისით, ასევე კიდევ სხვა რაღაც რაღაცებით და ეს სპექტაკლი იქნება ორ ენაზე. ერთი შემადგენლობა ითამაშებს ქართულად, მეორე შემადგენლობა ითამაშებს აზერბაიჯანულად. ამ პიესას დიდი ტრადიცია აქვს მუსკომედიის თეატრში, თმეოდა სოხუმში სხვაგან და სხვაგან და მნიშვნელოვანი იქნება თუ კიდევ ერთხელ გასვლდება. ქალბატონი ლაურა, ნერვიულობა ყოველთვის არის პრემიერის წინ, მით უმეტეს ისეთი პროფესიონალისგან როგორც თქვენ ბრძანდები და სულ ისეთი და არ ახარ დარწმუნებული ბოლომდე, რომ აი რა გამოდის, რომ აქ ორ მაგათ უფრო სანერვიულა, იმიტომ რომ ამდენი ენა არის სასწავლს ამეცადინ. როგორია წინა სამუშაო პროცესი? წინა სამუშაო პროცესი ხელნურითიცავის ყალაპარაკი მითი გავაგზავნებ, რომ ეს არის ჩემთვის, აი ჩემს ცხოვრებაში რაღაცა უცნაური და რაღაცა საინტერესო ხდება. ხო, აი ამას გულისხმობ, როცა ვამბობ, რომ ხა ორ სხვადასხვა ენაზე მოლაპარაკე მსახიობებს, პერსონაჟებს უნდა ველაპარაკო ქართულად. მესამე ენაზე. ანუ ეს შეგნებულად არის, ანუ ჩანაფიქრია ასეთი, თორე მე მინდოდა დამეწყო, დავიწყე ამ როლის თარგმნა, ანუ აზერბაიჯანულად და მესწავლა, სადაც გამიჭირდებოდა იქ ყოფილიყო ქართული და დანარჩენი ვთქვათ აზერბაიჯანული, მაგრამ მითხრა რეჟისორმა, რომ არა, შეგნებულად დაიწყებ რამოდენიმე ფრაზა სიტყვი, ითამაშებ ქართულად, აზერბაიჯანულად და თურქულად. ხო, ეხა ეს რას ნიშნავს, იცი რა მოხდა ნიკა? მე ხო ვიცი ეხა წეღანას ვამბობ დარისპანის გასაჭირის ზეპირად, მაგრამ აი ამ შემთხვევაში ხა თუ დამიჯერებთ რა, აბსოლუტურად მოიხსნა ეს ენის ბარიერი. ხო, იმიტომ რომ ჩვენ ყველას ერთი მაგიური სამყარობა ერთიანი, ხო, აი აბსოლუტურად მოიხსნა ეს. მე ხლა ერთი მანერგულებს, რომ აი როცა მე მომიწევს აზერბაიჯანულ საზოგადოების წინაშე თამაშა, თურქული საზოგადოების წინაშე, აი როგორ გავაგებიო ჩემი ქართული თქო, მაგრამ ალბათ იქ რაღაცა კიდე არის, რაღაცა ერთი უცხოეთი რეპეტიცია ჰქონდა და იქ სპეციალურად მოვიყვანე ისეთი მაყურებელი კი არა, ნუ დავასწარე რეპეტიციაზე, რომელსაც არც დარისპანის გასაჭირი აქვს წაკითხული და არც აზერბაიჯანული არ იცის. და რომ მომტრიალდი ესეთი გაბადრული სახით იჯდა ბოლოს და დედა ყველაფერი გავიგეო. გავიგეო ხო, ეს რა გაგირო მეყოფილო.
ძალიან კარგი ესეთი ფოკუს ჯგუფი მომინახეთ. ნეჯად ფეის მინდა ვკითხო პრემიერის შემდეგ თუ იქნება და არსებობს იმის საშუალება რომ უკვე ტრაბზონში ნახონ ეს სპექტაკლი ტრაბზონელმა მაყურებელმა. Kesinlikle böyle bir şey düşünüyoruz, istiyoruz, bunu konuşuyoruz. Ben Trabzon'da, kendi tiyatromda, Trabzon Sanat Tiyatrosu'nda bu oyunu oynatmak istiyorum. Zaten Trabzon'da şu an tiyatro seyircisi olarak birçok insan, basın, medya, entelektüel kişiler, tiyatro severler benim buraya bu oyunda oynamak için geldiğimi biliyorlar ve bu oyunu merakla Trabzon'da izlemek istiyorlar. Bunu mutlaka yapmamız lazım. Ანუ აუცილებლად ჩვენ ეს ამაზე გულაპარაკია, აუცილებლად ვაპირებთ ამ სპექტაკლის იქ წაღება, ანუ იქ ტრაბზონის თეატრში, ჩვენ თეატრში ვითამაშებთ ამას აუცილებლად, იმიტომ რომ იქ აური საზოგადოება, თეატრალური საზოგადოება, მედია ყველა მიცის იმის შესახებ, რომ მე აქ ჩამოვედი, ჩამოსული ვარ და იგივეს ელოდებიან იქ, ანუ აუცილებლად ჩვენ ამ სპექტაკლი ჩავალთ ტრაბზონში და ვითამაშებთ ამ ბატონის თეატრში. Sadece Trabzon'da değil, İstanbul'da da bu oyunu turne olarak yapacağız. Ayrıca ben Azerbaycan'ın başkenti Bakü'de de istiyorum. Umarım bunlar gerçekleşecek ve bu Azeri kültürü, Türk kültürü, Gürcü kültürünün ortak olduğu bu oyun büyük bir yankı uyandıracak. Bu Varlam Lale Nikolazze'nin çok emek verdiği büyük bir projedir. Buna tüm Gürcistan basınının, medyasının, televizyonunun da ilgi, duyarlılık göstermesini bekliyorum. Ანუ არა მარტო ტრაბზონში, სტამბულში, ანკარაში და სხვა ქალაქებშიც ვითამაშებთ, ასევე ბაქოში გვინდა ამ სპექტაკლი ჩავიდეთ და ნუ სხვადასხვა ქალაქებში და ეს სამი ქვეყნის, აზერბაიჯანის, თურქეთის და საქართველოს ეს მეგობრული ურთიერთობები და კავშირები უფრო რასაც ქვია მეგობრული ურთიერთობები უფრო კიდევ ერთხელ ჩვენი ამ სპექტაკლებით დავამტკიცოთ კულტურის შემოერთოთ. დიახ. Da ძალიან დიდი ამაგი აქვს ჩადებული ბატონ ვარლანს ამ პროექტში და გვინდა რომ ყველგან გავახმაუროთ ეს. Medya ve basının bu konuda bu projeye büyük bir destek vermesini bekliyorum özellikle. Ha medya ისგანაც ველოდებით რა თქმა უნდა მხარდაჭერას. Bu çok önemli bir şey. Ჩვენ არ მარტო საქართველოსი ჩვენ თუ საჭიროა წამოყვება. Batın varlam. Onu tuş çırpmam. Sahiyo bebi. Tu kal ta kal gazda kadre binte de o zaman tiyatro ismi gomarı bazet mi diye kitkot. Sahiyo bebi smukri, tasi smukri. Ramdenet sleriya tiyatro. Nu es tiyatro. Biz dobri bir grupi arisa cino tuara. Biz dobri bir grupi outsile belli. Hem de bu rodes gats arvisi romel slepsi gasnili hopila. Aset grupi hem grup mata am taura. Merem tiyatro მოვიდა ის ჯგუფი, მაგრამ თლიანად არა. მე რო ვინც მოვიდა იმ ჯგუფიდან ისინიც დაიქსაქსნენ, იმიტომ რომ აქ არ ხდებოდა ეს მუშაობა როგორც საჭირო. კი, არ იყო. Da amitom arts repertuaria, arts repertuaria kehlatias da sarapeli tito rolajera akt natamashebi ragas ragas tsvalobden bevs, magram a es ragas tsundats iqos es qolaperi da daiksaksa khalki da darcha ai iseti birtvi patara, zalen patara birtvi. Ekhla sul teatri ari 10 msakhio. Ekhla es ari ragatsa sasatsilo situatsia. Ekhla amati msakhiobidan didi bodishi qvelastan, magram qvela sheileba ertnerat nichieri iqo, zogi asetia, zogi isetia, magram damateba da akhalgazdebis shemoslo ro aris satiro ratunda laparaki. Me viqavi teatraluri institutu agarkvia universiteti rektoratshi movilaparaket, magram es ra ari isit ro ai tsels kera gaisat gaixsneba, mere is 5 tseli unda kide lodo erti 6 tslis mere sheileba ათკაციან მოჯგუფმა დაამთავროს და იმ 10 კაციდან ივარგოს ორმა ან ერთმა. რაღაცა სხვა გზების არის მოსაძებნი და საჭირო ჩვენ ახლა მარცხნიდან მარჯვნიდან რა ვიღაცები აღმოვაჩინეთ აზერბაიჯანიდან ასე სუფთად მოლაპარაკე ნიჭიერი ხალხი, ზოგი მომღერალია, ზოგი კიდე არ ვიცი რაღაცა ესე სტუდია აქ დამთავრებული ზოგს სამსახიობო რაღაცა და
Ay ese cercirobit ase vetsevit am çapans rus sadam denets gavzlebt magram fikropro ausilebelia akhalgazdobit shevseba da amistvis gavagetseb qvelopers ro es movaxtinutas მე მინდა წარმატება გისურვოთ. ძალიან დიდი მადლობა გითხრათ, მომწანდით ჩვენთან სტუმრად და მე დარწმუნებული ვარ ჩვენს რადიო მსმენელებს ძალიან დაინტერესებთ ეს კოპროდუქცია, რომელიც ოქტომბრის რომელ რიცხვში 20 ან 25 ოქტომბერი ასე ვთქვათ, სადღაც მაგ თარიღებში იქნება სპექტაკლი და ეს მოხდება პრემიერა კახა ბაკურაძის მოძრაობის თეატრში, რომელიც მდებარეობს მუშტაიტის ბაღში. ბატონი ვარლამ ნიკოლაძე, ქალბატონი ლაურა რეხვიაშვილი, ბატონი ნეჯათი ზენგინი და ქალბატონი ლეილა კასუმოვა იყვნენ ჩვენ გადაცემის სტუმრები. ჩვენ მომავალ სამშაბათამდე გემშვიდობებით, მომავალ სამშაბათს ისევ თეატრზე ვისაუბრებთ, მანამდე კი ერთმანეთს ისევ თეატრში შევხვდებით, რადგან თეატრი აუცილებელია ჩვენ ჯანმრთელობისათვის. კარგად ვზანდებოდეთ. ნახვამდის. კარგად ვზანდებოდეთ. დიდი მადლობა. ავასცენა. ნიკა წულუკიძესთან ერთად, რადიო იმედზე.